თქვენ დღეს ნახეთ პირველი 25 მანქანა, ჩვენ შევიძინეთ 180 ასეთი მანქანა. ჯამში 11 მილიონი ლარი გამოყავით. Da? Ჯამში სამინისტრომ შეიძინა ეს მანქანები, ეს არის როგორც ნახეთ ультра თანამედროვე, თანამედროვე ტექნიკით აღჭურვილი და ყველაფერი არის მანქანაში იმისაც რომ პაციენტი იყოს მაქსიმალურად უსაფრთხოდ გადაყვანილი. Აქვე მინდა გითხრათ შედარება გავაკეთო ის თუ რა იყო წლების განმავლობაში ეს იყო დაგროვილი პრობლემა. Რეგიონებში 2005 წელს მოხდა ესე ავტომობილების მომარაგება, ხო ასე ბატონ დავით. Და მაშინ იყო უაზის ტიპის აბსოლუტურად გაუმართავი მანქანები, რომელიც ამავდროულად მე მინდა ხაზგასმით აღვნიშნო, ეს არ იყო სახელმწიფოს კუთვნილება, ეს იყო გაუგებარი სახელმწიფო კომპანიების კუთვნილება და რა თქმა უნდა სერვის მომსახურება იყო კატასტროფული. Ხშირ შემთხვევაში მანქანები იყო გაუმართავი მდგომარეობაში, ვერ ხდებოდა პაციენტის გადაყვანა უსაფრთხოდ და ეს იყო ძალიან დიდ სირთულეებთან დაკავშირებული და ძალიან დიდ პრობლემას უქმნიდა მოსახლეობას და პაციენტების ჯანმრთელობას. Იყო ძალიან ბევრი ფატალური შემთხვევა, როცა ტრანსპორტირების დროს იმის გამო რომ მანქანა იყო გაუმართავი და ადგილზე გაშერდებოდა, პაციენტიც კი დაღუპულა. Ამის არაერთ შემთხვევა დაფიქსირებულა და უბრალოდ ამის გაშქვება არ მომხდარა. Ასე რომ მე მინდა კიდევ ერთხელ გითხრათ, რომ სრულად განახდება მთელს რეგიონში ყველგან, მთელი საქართველოს მასშტაბით ავტოპარკი და ყველა რაიონში იქნება აი ასეთი თანამედროვე ტიპის საცალფეხო დახმარების მანქანები. ეს არის კიდევ ერთხელ ბატონი მინისტრის სამსახურებო ჩვენი მთავრობის და ზოგადად მე მინდა გითხრათ, რომ ეს არის მთელი ამ ჩვენი ჯანდაცვის პაკეტის შემადგენელი ნაწილი, რომელთა ჩვენ უზრუნველყოფთ მოსახლეობას ზრუნვას, ადამიანის ჯანმრთელობას ზრუნვას. ბოლო ვადა, როდესაც მთელი საქართველოს მასშტაბით მოხდება განახლება სრულად ავტოპარკის, არის წლის ბოლო. Პირველი პარტია დღეს უკვე წავიდა, მანქანების ტიპი შერჩეულია რაიონების და რეგიონების რელიეფის მიხედვით, შესაბამისად მაღალი გამავლობის იქნება იქ, სადაც ამის საჭიროება არსებობს. შემდეგი პარტიები უკვე შემოსული არის, მიმდინარეობს შიდა მოსამზადებელი სამუშაოები და უკვე ფაქტიურად ყოველკვირას ან დღეს უკვე შეემატება ახალი მანქანები. Procesul de asculte va este vreo gol să adreve gama scade, წლის ბოლოს, თლიანად ქვეყნის მასშტაბით. Regiunea este să se scoată în șoaba neco, am să se rapoze gata de semen, pentru că catastroful în gama reuva e cozogadat. Ganațile va mohta titon, gama lobis mihetuit, regiunea este cam dar un arien de banul regular, simaglis mihetuit, da, ganațile va smagis, va cot hit ganațile. Agritul este să-l dau asrule, ce mai sunt cei mai sami ministri, am utmus dauri ambulatorii, sunt și nebuba, omelit, agritul este arien în șoaba neco, imat gile și să-i dar ar se vota, să ne ducem în sahuri, vara în aer, da, pe sat pe unde am usat leobi, stai sat, sunt tot nici un om. Tit mi este lisa ca pe os maștavi, dar este vegan, copi hazis, mi de bare să plec și așa, da, am de nimeni ambulatoria, da, am te lisa ca pe om, aici. Agrete, zalien, sunt din gomare, ubar, sahan zroi, bis cut hit, da, ali n-ar ce ne bispec, gata, am zis pec manca ne bis, da, premier is dava lebit, și un sam ministru da, ala, am isa hțera, gomare, ubis, da, sau alaudu, ce să dau, iscă tu că șezi, că deci da, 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 სასწრაფო სამედიცინო დახმარების ცენტრის ავტოპარკის განახლება, პირველი 24 მანქანა უკვე გავიდა რეგიონალურ ცენტრებში. მანქანა არის თანამედროვე, აღჭურვილი, ამ ეტაპისთვის უახლესი ტექნოლოგიებით, ასე რომ საკმაოდ დიდი პრობლემა მოიხსნება ამით რაიონებში. პრაქტიკულად მე შემიძლია ვთქვა, რომ დაგვიანებები ნულის ტოლი გახდება.